ისრაარ აა ხო შენს გაგიმართს მაშ მოგესალმები შენს მოკლედ პირველი შენ შენ მოგესალმები მოკლედ დღეს ესე იგი მივდივართ წარმოგიდგენ ჯერ ფორნეს წარმოგიდგენ მაგას გეტყვი და მივდივართ საწავით ეს ვინ არის არ გამარჯობა საწავე ხო კიდე დისკო დომინეიში ვთამაშობ დისკო დომინეიშენს და რა ვიცი წავით ხარ ამ იქით იგი ვთამაშოთ ცოტა გავერთოთ ცელი შტავი საერთოდ მოცემ ითელიში ის ადგილი სადაც გლიჩი აღმოაჩინეთ მე არა აღმოაჩინეთ ასე რომ წავით ხარ გავერთოთ იქით აკეთ რამე და რა დისკო დომინეიში მაინც მაგარი იმიტომ რომ ანუ რისფაუნი არის ერთობი შენთვის რა ცოტა დიდი ვიდეო იქნება 25 წუთიანი ალბათ მაგრამ მაინც dance floors open time to boogie okay ჟარ აუ ეს ის უნდა აიღოს თავარი აუ ლამა ვიცი ვიღაც დამიჭერდა ლამა იყოს ეს შეშტერო შენ hashtag ლამა შეშტერო okay აი და ის შეშტერაში მიჭერდა რა არის ორ ძალი ჩემი აი გლამა თვალები არ გაქვს და მე დავინახ მე მეტო თვალები მაქვს ისე თვალი მაქვს რა ესეთი ხო კიდე სტრიმი მექნება მეგობრებო აუ მარტო ვაპირებ რომ გავსტრიმო მოკლედ ისე რომ მომძაც რა შაბათკეს მოკლედ როგორც სტრიმები მაქვს ხოლმე და დადიყავით რა უბრალოდ ყოველ დრო შეიძლება გავსტრიმო. Ну, მე ვცდილობ, რომ ან ჩემთან როცა 9 არის, 9 არა. ხო, როცა 9 არის ჩემთან დილას. თქვენთან არის დაახლოებით. Ну, მე საერთოდ ყოველ დაქტ კალკალი. თქვენთან არის დაახლოებით, ისე გავხსენ და იცა. ესე იგი. აუ, აღარ მახსენდება. 9 როცა რო არის თქვენთან, თქვენთან არის, ჩემთან როარ 9, მოკლედ თქვენთან არის 7 საათი დაახლოებით. ასე რომ არიღებს? აა მეთქი რა ტუალეტს თქო. ასე რომ მოკლედ ისა. სტრიმი მექნება ხოლმე დაახლოებით თქვენთან რო 7 საათია. და რავი. ისა ეს არ გვინდა. ყოველ შაბათს და კვირას. Ну, ვეღარ ანუ არც არ გამი სტრიმია, ანუ შუა კვირაში თუ ის დასვენება თუ არა, მაგრამ მეგეთი. მაგრამ შეიძლება გავსტრიმო ხოლმე. ვინც? აუ ისა სნაიპერი მინდა. ცოტა ის რო დავამატოთ ეფექტები თამაშს. ვისკინდა თანხი. არა ვისკა იმას მეავე. თქვენ ძალიან უბები ხართ. პრო არ. არა. პროზე პრო არ ვარ, მაგრამ ნუბზე ნუბი ვარ. არა მე რა, რატომაც არ პრობლემები არ მაქვს, ჩემთან დაუძახებ მურს. აუ ეხა ამას რო გავხსნა, ეხა სნაიპერი ამომიგდოს. აი მერი ნახეთ ჩემ გარეკვა. აბა ვაგდებ ახლა აქ. წავედა. რა მომიგდო? კიდე კა. მადლობა რომ არ ამომიგდო სნაიპერი. მე ჩემი სნაიპერი არ უნდა წამოწო თორე. დავალიოთ ახლა ეს. მელი ის და მოცეს ეს რა ხდება აქ. ეგ ახლა რიფტი ჩვენ გვინდა, არა რიფტი არ უნდა, ბუშტები მჩვენია. მაინც დაბადების დღე რა. ჩემი არა ამ კაც დაბადების დღე. აა ხო, აი წავედით. ახა ახა მოცა ახა აქ ჩესტი თუ იქნება რაღაც უნდა გავაკეთო და დარწმული ვარ ეგ ახდება აუ აქ ხალხი იყო ადამიანი უკვე იყო და ზე აღარ აღმოჩნდა ჩესტი იყო ხალხი და ახლა განახლდა რაღაც ამახებთ რა ძალიან მაგარი რაღაცა ეს არავის არ მოხდება თქვენთან ესე იგი ეს არის ჩესტი. ეხლა ნახეთ. რობერტო, თქვენ ეხლა სკარი ამომიგდი ამ ჩესტში და მეტი არაფერი მე. მადლობა. ეხლა ხსნით. სკარი დაგავალეს, მინიგანი კი არა, რა იყო, რა არის? რა დაგემართა? აგერია რა, what the fuck? ჩემი, აირი, აირი ჩემ რა არის? მართლა რა იყო რა დაგიმართა რა ტვინი აერია ჩი. კაი პატარა ხუნობა იყო რა დავიწყეთ რა. კაი წავედით ხა და რავი რა საიწავეთ. აუ ის დაიყრა ეს მაცად. აა მოიცი რა.
ვარდა ყველა ახლოს ჩანს. მე რა შორს არის ისა? წითელი სიმონი არ ვაქვარი. წავედით ესე იგი მეგობრებო, წავედ, წავედ. აუ. ბრო, ეს ჩემი დღეა. ჩემი, არა, ეუნებით რა, აცხდება რა, როგორ, როგორ. ა შანსი არ არის. აუ, ეს ჩემი ისო, ამას ახლა გავარტყო. აა, არ თამაშობს. ხო გავარტყეს თავად. ეჩეთი. აუ, ეს მორთული ყოფილა, არც უცოდი. ეს თავი გადავტენოთ ახლა. ისე რო ყოფილიყო ჰევი და ჰევი სნაიპერი ან ეგეთი კეთესი იქნებოდა ახლა. მაგრამ არა, აუ ეს დასტი მეზღება, იმიტომ რომ აქ ხეებია და ვერ შეიძლება დაინახო ადამიანი. აი ხან ახეთ. როგორ მოკლეთ ადამიანი. ანუ ახლა მოკდებოდა ეს. ის რო ყოფილიყო. ვის ესული არ? ჩემია, მოდი, შენ აუნახე ხა, ამას არ ვაღისებს. სიცოცხლეს არ ვაღისებ, დაბრუნდი აქ. მოკდება? ყარია? დაბრუნდა ნახე. ჰე, ხომაც მოკავშე რა გეუნა. შევედით ხა ზონაში და მე ჩაგჯექს დავდო და თელიკ და გიტრა. ხომაც მოკალ, ის კარგად გავოდე ისე. არც კი დავიწყებ ახლა. ოუ და იუ და რაღაცები ხო ის რო გაარტყავენ ხოლმე. ოუ რა გავარტყით და აუ დამიკლიპეთ. ამჭირდება მილიონებს ვაკეთებ ეგრე დღეში. აი ხურ ეგრე არ არის, მაგრამ მაინც. დავლეთ ახლა ის. ბროებო. მოკლედ აბა ეგეთ რა არის, მოიქეთებ და აი ამას გადავდებ ახლა აქეთ. გადავდებ რამეც ვარ. რა? აი მე გონა სვალდი რა, დაიწყდა რა. ახლა თუ არ გამომივიდა. არა. მეთქე გაიჭინეთ. კინამ გაურკი. აუ ეს. შემთხვევით სნაიპერი მეგონა, მაგრამ რა ვიცი. აი წავედი ხა, მოდის. აუ მე ვიცი, ხა მინიგანი ტვინ შევჭამ, მაცადეთ. თქვენ აიცით როგორ ტვინი შევჭმელი ვარ ხან. ან ლამო მაქი კიდე კიდე ხანახე ტვინი ტვინ შეუჭამ კი არა იტყვის გამანებს შენთან თამაში აღარ მინდა და მე როდით აი გაქრა ადამიანი ტიპს ისე უჭედავს პროა არც კი ვიტყვი არც კი ვიცი რა გითხრათ რა ისე მაგა თამაშობს გადარჩებეთ. ოკლის. კაი, არ მინდოდა. უმაშოთ პატრონი. შეიძლება მანახეთ ხათ სად არის ხალხი. ისე შვიან. რაღაც არის ან შეიძლება ისე შვიან. აუ ეს კაი, იმიტომ რომ ისევე გააკეთებ რა მიქთები, მაგრამ დღეს ახან ვიდეოს ვიღებ, აღარ გავაკეთ ვიდეოსა. ვიცი ახლა. აი მოდი ეგ სად არის. დაიმახსოვრეთ ეგ მე ვარ. თუ ეგერ თუ ვინმე მოკლავთ მე ვარ. ძმაო მე ვარ. აუ გამიცვალე რა, მოდი ტრეიდი გავაკეთო, არ დაგსკამავ გეუნები. შენ რა მაკლი ხარ ახლა მე. ადგი ხარ. გაჭიდა რა ასნაირად. აი, ვერ ახტებ ხა იქით. დამნახტებო. გამახარეთ. ვიგებთ, კი ვიგებთ, მადლობა. გამახარეს და. საითებო ხალხი. გამარჭით არ მაინტერესებს, მაინც მოკლოთ.
სნაიპერი მაქვს ხალხი. ჩატვირთულია რა. წავე რა გავრაში რა. ისიც ხო არა რომ მოკვდე რა. თავი დავებადები. აუ მე გონა გავარტყავ. ახო არ მაცდი რა, ვიღაცა. გადავტენ უმაცადე. ხო გითხარი, მაცადე თქო. აი. მომეუნები არ ჯერ. ეს ჩემიანი გამიხეთქა გული. ოკეი, ავიდი, შო, ავიდი, ავიდი, ავიდი. ეს რა არის? ა, მისია ყოფილი. ой чил э шен ау аман могла иги вин дил дамэдж ვიდა smg თუფონ ოკეი smg თუფონ მოკლა ადამიანი ოკეი აი გავა ეგ მისი არ რამდენი მისი გავა თუ ვერ გავა არ მინდოდა მისი ვიგა თუ მაგრამ ოკეი აი ოკეი თუ გინდა რომ მისი ვიგა ოკეი ოკეი ესე საწავე რა გავა აუ თოს საში თოს რა როდის არ ვიცი ნახდება არ ვიცი აზერბაიჯანი აი ერთი აუ ბუშტი და ერთი განამჩა და ისინი კიდე ამთავრე. ცოტა მაცაა თამაში რაღაც ვიდეოს ხომ თან რა. მაგრამ არა უშ ისინი არაფერს გასცემ პროები არიან ჩემენი. იმათ 24 ხევ ჩვენ ახი. ჩვენ პროები ვართ. აუ მე გონა გავარტყო. ამას თუ გავარტყავ. მე დავიწყებდი. აუ ი ა ა. კლარი ხარ. ეგ ვიცოდი რომ გავარტყავ. ა, თილთი ხალხი უნდა მოკლა, მოდი. ა, შენ თორ შეგეშინეს. ბუშტი რა არის? ა, მეთქი ჩემ ბუშტი. მეთქი ბუშტია თუ დაგვარგე თქო. ის გამურა გავაკეთე თქო. მოდი მოკლა გაგახარო. თუ გარბი ხარ. აცადე მოკლა. ოკეი, ეს თილთილიო, ხო? კი, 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 თილთილი. შევასრულე მისია. ანუ მისია შევასრულე, ხედავთ. ეს თამაში მიყვარს. კაი, წავედით ახლა, გავაკეთეთ. მოკლედ, თითქმის ვიგებთ 11 ქული თავართ შორს მოგებისგან. ოკეი, 10 ქულია მე გონი. ისინი რან მართლა ნუბები არიან, თუ რა, რაჭი? ვეღარავი, ან იქნება. აა, მე ვიცი რატო, ანუ მისიებს აკეთებენ, ხო და არ აინტერესებს ფეხებზე კიდე ტოლფი. ამას გავუჭედა. ო, მიყვარს რომ მოკლა. ო, გემრიელი ხარ. მოდი ჩაში მოკლა, რამდენს დადიხარ რა, ბარემდე დაგაფინიში. არც კი გაბენო. მოკდო? აჰ, მაინც მოკალ. არაფერს. აა, მოდი მოკლა. მოკდი, ოპა, 11 ქილი ხალხი. ну не гайчу не до камера что мара ერთმეტი კილი მეგობრებო ძალიან მაგარი იყო მომეწონა მოიცა ვიჩეკოთ კიდე кай მოასწარე ძალიან მაგარი იყო მე მომეწონა აუ ნახე გავიდა ის ხალხი ძალიან მაგარი მომეწონა რავი კარგად ვითამაშეთ რაც მინდოდა ისინი გავაკეთე სნაიპერები მინდოდა სნაიპერებით მინდა მომეკლა ხალხი თან ცაში კიდე რაღაცები მაგარი იყო აპარა. ოა, ვიღაცას დამატება უნდა თან მეგობრებო. ხედავ, როგორც კი კარგად თუთა. უუ, ესეც მაგარია. აი, მოლეთ ესე იგი. ეს უნდა ნახო, ესე უნდა ნახო, ნახო, ნახო. ოუ, შეხედით, მაგრამ ეს მაინც ჯობია თუ ესეც ლამაზი. აი, ხა ვერ ვლაპარაკოთ მოკლედ. დღესაც ამის გემ თო ამი დღესაც ისულეს იყო. ამით გემშვიდობებით მოკლედ. 11 კილი გავაკეთე, ნუ ეს დისკო დომინეიშენი იყო, ხა ძალიან ისეთი არ იყო. მაგრამ რაც მინდა გავაკეთე, მინდა სნაიპერებით მომეკლა ადამიანი. მინიგანით, მეგონა მინიგანით არ გამომინდა, მაგრამ SMG-თი კი დაგე ძალიან კარგი იყო. თან დამეხმარა Fortnite-ის, რომ кайტ უფები მაჩუკა. ლამაც ორ ლამა მაჩუკა, დიდი მადლობა ლამა. ლამა რა Fortnite.
ესე იგი, კარგად იყავით, ჩაუ ჩაუ და გნახავთ შემდეგ ვიდეოში ან სტრიმზე. რა იცი ადამიანი. კარგად იყავით.